მოგესალმებით. Რა ხდება სამცხე-ჯავახეთში, რაც გეხებათ თქვენ და აუცილებლად უნდა იცოდეთ. Ეს არის გადაცემა Top News სამცხე-ჯავახეთი. Ახალ ამბებს გაგაცნობთ მე ინგა ირიციანი. Მოდით ვნახოთ თუ რა ხდებოდა ჩვენს რეგიონში მთავარი მოკლედ დღის ბოლოს. Საურაუდოდ ფარული მიყურადების შედეგად გავრცელებულ ფაილებში აღნიშნულია ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონის ერთ-ერთ ბენეფიციარზე სექსუალური ძალადობის ფაქტი. 2019 წლით დათარიღებულ ფაილში ვკითხულობთ, რომ ნინოწმინდის პანსიონის ყოფილი აღსაზრდელი დაწესებულების ერთ-ერთ თანამშრომელს სავარაუდო სექსუალურ ძალადობაში სდებს ბრალს. მნიშვნელოვანია ის გარემოებაც, რომ შესაძლო ძალადობის მსხვერპლს აქვს ჯანმრთელობის პრობლემები. ჩანაწერების მიხედვით მომხდარის შესახებ ინფორმაცია მიწოდებული ჰქონდა ხალთის მთავარეპისკოპოს და პანსიონის იმდროინდელ ხელმძღვანელს მეუფე სპირიდონს, რომელმაც სავარაუდო გამომძიებელს განუცხადა, რომ საქმის სენსიტიურობიდან გამომდინარე იჩენს განსაკუთრებულ სიფრთხილეს, თუმცა აუცილებლად დაიბარებს ძალადობაში ბრალდებულს. ჩანაწერების მიხედვით სექსუალურ ძალადობაში ბრალდებული მამაკაცი 2019 წლის დეკემბერს დაიბარეს საგამოძიებო უწყ ებაში დაკითხვაზე, მაგრამ მამაკაცი ბრალდებას უარყოფს. ფაილების მიხედვით მომხდარის შესახებ ინფორმირებულია კარის კუმბურდოსა და ახალქალაქის მიტროპოლიტი ნიკოლოზ ფაჩუაშვილიც. ინფორმაციის გადამოწმების მიზნით ჩვენ მიტროპოლიტ ნიკოლოზს დაუკავშირდით, თუმცა მან ჩვენ ზარებს არ უპასუხა. ჩვენ ვცადეთ მეუფე სპირიდონთან დაკავშირებაც, თუმცა მან კითხვის დასმის საშუალება არ მოგცა და ტელეფონი გაგვითიშა. ჰქონდა თუ არა სავარაუდო ძალადობის შესახებ ინფორმაცია სახელმწიფო ზრუნვისა და ტრაფიკინგის მსხვერპლთა დაზარალებულთა დახმარების სააგენტოში? საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში დაგვპირდნენ ინფორმაციის მოძიებას, თუმცა ამ დრომდე პასუხი ვერც მათგან მივიღეთ. სახელმწიფო ზრუნვის სააგენტოს ცოტახნის წინ გავრცელებული ინფორმაციით პანსიონში სავარაუდო ძალადობის ფაქტზე დაწყებულია გამოძიება, მათ შორის სექსუალური შევიწროების მიმართულებით. მრავალეროვანი საქართველო ახალციხის მერის ორ IP-ს ხელმძღვანელს უჩივის ახალციხის ნომერ 37 საოლქო საარჩევნო კომისიაში. საუბარია IP-ს ახალციხის მუნიციპალიტეტის კულტურის დაწესებულებების გაერთიანების დირექტორის და IP ახალციხის ციხის დირექტორის შესახებ, რომლებსაც არასამთავრობო ორგანიზაციის ცნობით ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაში ედებათ ბრალი. კერძოდ, ქართული ოცნების ახალციხის ოფისის აღმასრულებელმა დივანმა და ამავე დროულად ახალციხის ციხის დირექტორმა დავით ტაბატაძემ IP-ების კუთვნილებაში არსებული ტექნიკის გამოყენების გზით წინასაარჩევნო კამპანიის აგიტაციის ნიშნების შემცველი ინფორმაცია სოციალურ ქსელში განათავსა. ინფორმაციას მრავალეროვანი საქართველოს იურისტი გიორგი გულიაშვილი გვიდასტურებს. აღნიშნულს ადასტურებს ახალციხის ციხის დირექტორი დავით ტაბატაძე და გვეუბნება, რომ მისი ტექნიკიდან მასალები ამოიბეჭდა არა დილის 9 საათზე, არამედ ღამის არასამუშაო დროს. აღნიშნულის დამამტკიცებელი მასალები კი ცესკოშია გადაგზავნილი. ახალციხეში რამოდენიმე ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები კენჭისყრის დღეს დამკვირვებლების გაერთიანებას გეგმავენ, რადგან მათივე თქმით არსებული რესურსებით ვერ ახერხებენ ყველა საარჩევნო უბანზე დამოუკიდებელი დამკვირვებლების განთავსებას. ამ ხერხით ოპოზიციური პარტიები შეეცდებიან არჩევნები არ გაყალბდეს. სწორედ ამ მიზნით დღეს ევროპული საქართველოს ლელოს, ლეიბორისტების და საქართველოსთვის წარმომადგენლებმა ერთობლივი შეხვედრა გამართეს. სამწუხაროდ, ანუ დაზუსტებული ინფორმაციით ვერ ვიძახით ამ ყველაფერს, თუმცა ინფორმაციები მოდის ძალიან უამრავი, რომ სოფლებში უკვე დაიწყეს დარიგება შაქრების, კარტოფილის, ფულებს იხდიან უკვე, ვიღაც ვიღაცები მოზვერს და ხარებს კლავენ და არის ასეთი პიარ კამპანია ამათვის. ანუ ეს უკვე ჩვეული და ნაცადი ტესტი არის, ასე თვითონ ადრე აკეთებენ ეს ყველაფერს, ამ ყველაფერს იმეორებენ, ასე რომ ვთქვათ. დევანდელი შეხვედრა მიზნად ისახავდა ოპოზიციური პარტიების კოორდინაციას ახალციხეში, არჩევნების დღეს ერთმანეთის ხმების დაცვას და მაქსიმალურად გამჭვირვალედ ჩატარების პროცესის ხელშეწყობას. ახლა კი მოკლედ მოგახსენებთ COVID სტატისტიკას. გასული დღე ღამის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსის 2029 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, მათგან 38 სამცხე-ჯავახეთში. ამავე პერიოდში საქართველოში კორონავირუსი დაამარცხა კიდევ 2194-მა პირმა, ხოლო გარდაიცვალა 56. რაც შეეხება ვაქცინაციას, ოფიციალური მონაცემებით გასული 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა კიდევ 19148 პირმა გაიკეთა, მათგან 479 სამცხე-ჯავახეთში.
შეერთებული შტატების სამი პრეზიდენტი გაერთიანდა ავღანელი ბავშვების დასახმარებლად. ცლად სტუდია ვაშინგტონი. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს tok.tv/g და Facebook გვერდს tok.tv. გმადლობთ, რომ გვიყურებთ. ორშაბათამდე. მოგესალმებით, ეს სტუდია ვაშინგტონი. ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ახალ ამბებს საბა გუჯაბიძე გაგაცნობთ. შეერთებული შტატების სამი ყოფილი პრეზიდენტი გაერთიანდა იმისთვის, რომ დაეხმარონ ავღანელ დევნილებს შეერთებულ შტატებში დასახლებასა და მათ მცდელობას, დაიწყონ ახალი ცხოვრება ამერიკაში. ესენი არიან რესპუბლიკელი პრეზიდენტი ჯორჯ ბუში უმცროსი და ორი დემოკრატი პრეზიდენტი ბილ კლინტონი და ბარაკ ობამა. ისინი დაეხმარებიან კოალიციას სახელად Welcome in United States. ეს არის კოალიცია, რომელიც საადვოკატო ჯგუფებს, ამერიკელ ბიზნესმენებს და სხვადასხვა სფეროს ლიდერებს აერთიანებს. კოალიციის პრეზენტაციაზე ითქვა, რომ ისინი თავს მოუყრიან მოხალისეებს და დაიწყებენ ავღანელ დემნილთა კოორდინირებულ დახმარებას. საუბარია ათობით ათასი ადამიანის ამერიკაში განსახლებაზე, მას შემდეგ რაც შეერთებული შტატების ძალებმა ავღანეთი დატოვეს. გამართულ პრესკონფერენციაზე ითქვა, რომ ამისთვის დიდძალი ფინანსური რესურსების მობილიზაციაცაა საჭირო. C'est finalement aussi le comportement américain. საფრანგეთმა პრეზიდენტ ჯო ბაიდენს ბრალი დასდო ზურგში დანის ჩარტმაში და მისი წინამორბედის პრეზიდენტ დონალდ ტრამპის მსგავს ქცევაში. მას შემდეგ რაც პარიზის გვერდისავლით ვაშინგტონმა და ლონდონმა ავსტრალიისთვის ბირთვული წყალქვეშა ნავების გადაცემის შეთანხმებას მიაღწიეს. შეერთებულმა შტატებმა ბრიტანეთმა და ავსტრალიამ განაცხადეს, რომ ისინი ინდოეთ-წყნარ ოკეანის აუზში უსაფრთხოების კუთხით თანამშრომლობის შეთანხმებას დებენ. შედეგად უქმდება ავსტრალიასთან საფრანგეთის მიერ 2016 წელს მიღწეული გარიგება 40 მილიარდი დოლარის ღირებულების წყალქვეშა ნავების შესყიდვაზე. აღნიშნულს პარიზის უკმაყოფილება და მკაცრის შეფასება მოჰყვა. ეს სასტიკი, ცალმხრივი და მოულოდნელი გადაწყვეტილება მახსენებს იმას, რასაც პრეზიდენტი ტრამპი აკეთებდა, განაცხადა საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა. მე ვარ გაბრაზებული და გაცხარებული, ეს მოკავშირეებს შორის არ ხდება, ამბობს ის. მიუხედავად საფრანგეთის მწვავე პოზიციისა, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა თქვა, რომ საფრანგეთი ამერიკისთვის რჩება მთავარ პარტნიორად ინდოეთი წყნარი ოკეანის ზონაში. ვაშინგტონის ქმედებებს და ურთიერთობას ავსტრალიასთან, ევროპასა და ამერიკას შორის ურთიერთობების კიდევ უფრო დაძაბვა შეიძლება მოხდეს. ევროკავშირმა რამდენიმე საათის წინ ინდოეთ წყნარი ოკეანის აუზის სტრატეგია თავადაც გაასაჯაროვა. 4 სამოქალაქო პირის მოგზაურობა კოსმოსში ამ წუთებშიც მიმდინარეობს, რაც იმას ნიშნავს, რომ ისტორიის ახალი ფურცელი დაწერილია. SpaceX-ის ორბიტალურმა ფრენამ სტარტი კენედის აეროდრომიდან წარმატებით აიღო. ეკიპაჟის წევრებს შორის არ არიან სამხედროები, რაც უპრეცედენტო მოვლენა. ჯგუფს ჯერეტ ისააკმანი ხელმძღვანელობს. ის კომერციული კომპანიის Shift-14-ის აღმასრულებელი დირექტორია. ის ამბობს, რომ ისტორიული ფრენა ქველმოქმედებისთვის იქნება გამოყენებული. მათი მიზანია წმინდა ჯუდის ბავშვთა საავადმყოფოს კვლევების დაფინანსება შედაეხმარონ. 4-კაციანი ჯგუფის ერთ-ერთი წევრი სწორედ ამ საავადმყოფოს ექიმი ჰეილი არქენოა. ჯგუფის წევრებს შორის ასევე არიან საიან პროექტორი, გეომეცნიერი და კრის სემბროვსკი, ამერიკის საჰაერო ძალების ვეტერანი ინჟინერი. მათ ისტორიული ფრენის ბილეთები გათამაშებაში მოიგეს. ელონ მასკის SpaceX-ი ორბიტალურ ფრენას ასრულებს, ანუ ის დედამიწას შემოულის. მოგზაურობა 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება და ყოველ 90 წუთში ისინი დედამიწას წრეს დაარტყამენ. ეს 2021 წლის განმავლობაში რიგით მესამე მილიარდერის მიერ დაფინანსებული კოსმოსური მოგზაურობაა, თუმცა წინაურთან შედარებით მნიშვნელოვანი განსხვავებებით. ბრიტანელი მილიარდერის Virgin Galactic-ის და ამერიკელი მილიარდერის Jeff Bezos-ის Blue Origin-ის ფრენები suborbitaluri იყო, რაც იმას ნიშნავს, რომ მათ დედამიწის ორბიტისთვის არ მიუღწევიათ, მათ მხოლოდ რამდენიმე წუთით კოსმოსში იმოგზაურეს. ძაღლის სახელად ლუ გინესის რეკორდსმენი გახდა. მიზეზი ყურებია. პეიჯ ოლსენი ამბობს, რომ მის ძაღლს მსოფლიოში ყველაზე დიდი ყურები აქვს. კიდევ ერთი რეკორდსმენი ზინოკ კლარკი გახდა, კაცი, რომელსაც ქვედა კირდურები სრულად ამპუტირებული აქვს. ახლა უკვე გინესის რეკორდსმენმა კლარკმა ხელებით 4.7 წამში 20 მეტრის დისტანცია დაფარა. პატრიკ მოჰიტე გინესის რეკორდსმენი გახდა. ის ბოდიბილდერია, რომლის სიმაღლე 102 სანტიმეტრს შეადგენს. ის ყველაზე დაბალი ბოდიბილდერია დედამიწაზე. გინესის რეკორდსმენები გახდნენ დები, ელიზაბედი და კატერინა. ისინი მსოფლიოში ყველაზე დაბალი ტყუპები არიან. მათი საშუალო სიმაღლე 128 სანტიმეტრია.
დღეისათვის სულეს იყო თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი გადაცემების ხილვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. თვალი ადევნეთ ახალ ამბებს ჩვენს ვებგვერდზე www.amerikishma.com, ასევე წვეთ ჩვენს Facebook, Instagram და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებს. მადლობა რომ გვიყურებთ დროებით.